გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მოწყობის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაგიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის თემებს. ბუნებრივია, ყურადღების ცენტრში ექნება საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, ასევე პოლონეთი, ბელარუსსა და სომხეთ-აზერბაიჯანში განვითარებული მოვლენები. გარდა ამისა, წარმოგიდგენთ რეპორტაჟს ბათუმში რურუას ქუჩის პირველ ნომერში მდებარე ავარიული კორპუსის შესახებაც, ხოლო გადაცემის დასკვნით ნაწილში თქვენს ყურადღებას ვაქცინაციის მხარდამჭერი ვიდეოებისკენ მივაპყრობთ. ასე რომ დარჩი ჩვენთან, არ გადართოთ წინ საინტერესო გადაცემა გელოდებით. ახლა კი დავიწყოთ პირველი თემით, რომელიც არსებულ პოლიტიკურ კრიზისს ეხება. მოამზადეთ ვრცელი ინტერვიუ პოლიტიკის ექსპერტთან, დავით ზურაბიშვილთან, რომლის ფარგლებშიც მიმოხილულია საქართველოში სააკაშვილის ჩამოსვლასთან, მის დაკავებასთან, შიმშილობასთან, სახალხო დამცველის დასავლური პარტნიორ ორებისა და ხელისუფლების შეფასებები. მოგესალმებით. საქართველოში პოლიტიკური პროცესები კვლავ მწვავე ფაზაშია. შიმშილობს საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც პატიმრობაში იმყოფება. მასთან ერთად შიმშილობენ მისი მხარდამჭერები და სხვა ოპოზიციონერი დეპუტატები. მათი მთავარი მოთხოვნა მიხეილ სააკაშვილის მრავალპროფილურ კლინიკაში გადაყვანა. ამის პარალელურად ქვეყანაში მწვავე დგას პანდემიის საკითხი და ასევე არაერთი სოციალურად მნიშვნელოვანი თემა. ჩვენ ამ საკითხებს მიმოვიხილავთ ჩვენ სტუმართან დავით ზურაბიშვილთან ერთად, რომელიც არის პოლიტიკოსი, პოლიტიკის ექსპერტი. გამარჯობა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დამთანხმდით ინტერვიუზე და ხართ ჰეშთეგის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. ბატონო დავით, ვფიქრობ, უნდა დავიწყოთ საუბარი არჩევნებით, ხო? როგორ აფასებთ პირველ რიგში თვითმმართველობის არჩევნებს? დამეთანხმებით ალბათ, ეს არჩევნები უჩვეულო იყო ყველაფრით. თქვენი აზრით, რა გავლენა იქონია ელექტორალურად ნაციონალურ მოძრაობაზე და ქართულ ოცნებაზე პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლამ და დაკავებამ და ასევე გიორგი გახარიას ფაქტორმა? ნუ ხა ეს არჩევნები რო არისო თავისუფალი, დემოკრატიული და არ შესაბამებო და იმ სტანდარტებს, რომელიც ჩვენ ყველას გვინდა რომ მივაღწიოთ ამ ქვეყანაში, ნუ ეს ხადია, უცხადზე უცხადესია, ამაზე ორი აზრი არავის არ ქონია, თუმცა ასე თუ ისე პრინციპში აქ რა არის, ისეთ ახლა დაახლოებით ეს იყო აი ისეთივე დონის, აი ლეგიტიმაციის ზღვარზე, როგორიც იყო თქვა 2020 წლის ნორმალურ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს ჩაითვლებოდა პირდაპირ არადემოკრატიულ და არათავისუფალ არჩევნებად. მაგრამ ჩვენ ვართ იმ რეალობაში, როდესაც პოლიტიკური ძალები, ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებს გულისხმობ, იღებენ გადაწყვეტილებას, რომ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში და ატარებენ წინა საარჩევნო კამპანიას. ისინი რაღაცნაირად ისინი შედიან ამ თამაში, მათ წინასწარ იციან. ყველა ბრო აი ასეთი არჩევნები გვექნება ჩვენ. ანუ ეხა მე მგონი არავის არ ქონდა იმის ილუზია, რომ რაღაც აბსოლუტური დემოკრატიულ არჩევნებს ჩაატარებდა ხელისუფლება. თუ ავიღებთ წინა არჩევნებს ნაციონალურ მოძრაობასაც და ქართულ ოცნებასაც, გამარჩეველი ყავს მომატებული აბსოლუტური რაოდენობით. წინა ის 4 წლის წინანდელი თვითმმართველობის არჩევნები აღვიღოთ, შევადაროთ და აღმოვაჩენთ, რომ ორივეს მომატებია ამომრჩეველი. პრინციპში ეს ამ არჩევნები იყოს უფრო პოლარიზებული, პოლარიზაცია უფრო გაღრმავებულია. პრაქტიკულად სხვა პარტიები გარდა გახარიას პარტიისა, რომელიც აღმოჩნდა ფაქტორი ნამდვილად, თუმცა რომ არა მიხეილ სააკაშვილის გააქტიურება დარწმუნებული ვარ, ეს პარტია კიდე მეც დაიღებდა. როგორც კი დააკავეს სააკაშვილი, გამოაცხადა შიმშილობა. როგორ ხსნით თქვენს მის ჩამოსვლას და დაკავებას, უკვე დაკავების შემდგომ შიმშილობის გამოცხადებას, ხო? აი პასუხი რო ორ ნაწილად გავყოთ, არჩევნებამდე და უკვე არჩევნების შემდეგ რაც შედეგიც დადგა. ხა მე რამდენადაც ვიცი რომ მიხეილ სააკაშვილის და ასე თუ ისე ვიცნობ მას პირადადაც და მისი ასე თქვა სტილიც ვიცი პოლიტიკაში როგორ მოქმედებს. პრინციპში ეს ყველაფერი ადასტურებს აი იმას, რომ ის ისევე სტილს განაგზობს. ანუ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ სააკაშვილმა არ იცოდა ასე ზუსტად და დეტალებში რა მოხდებოდა, როდესაც ის ჩამოვიდა და ის ხშია წასულა ასეთ რისკზე, როდესაც ჩაებმები ბრძოლაში და მე აი ბრძოლის პროცესში ნახოთ რა გამოვა იქიდან. ანუ იმის რაღაცისთვის, იმისთვისაც უნდა იყო ამ ბელზე შეიძლება გამოგივა, რაღაცისთვის იმისთვისაც უნდა იყო, რომ არ გამოგივა. აქაც მისი ჩამოსვლის მიზანი იყო, რა თქმა უნდა, მხარდამჭერთა კონსოლიდაცია და უფრო ისეთი აზვირთება რაღაც ტალღის. ეს ამ ნაწილობრივ გამოვიდა, ნაწილობრივ არ გამოვიდა. დაპატიმრება არ ამგონია ყოფილიყო მის გეგმაში, ასე თქვა და წინასწარ განსახულა, თორე მაშინ სამი დღე არივიდა ქალაქში და ასე თქვა რაც გააკეთა, არ გააკეთებდა იმას, უბრალოდ ჩამოვიდა და პირდაპირ ჩაბარდებოდა, როგორც ნავალნი გააკეთა, ეს იქნებოდა უკვე
შეგნებული ჟესტი, რომ ის ჩაბარდა ხელისუფლებას. ის, რა თქმა უნდა, ამას არ აპირებდა, თუმცა ამისთვის შინაგანად ურჩას იყო გარკვეულწილად მზად ამ რისკისთვის. ეს გამოჩნდა, როდესაც ის დააპატიმრეს, მან იქვე პოლიტიკური ბრძოლა არ შეწყვიტა, გააგრძელა და ახლა სანამდე მივა ეს პოლიტიკური ბრძოლა, მე დარწმუნებული ვარ, მან არის ის უბრალოდ აგრძელებს იქამდე, სანამ რაღაც არ გამოუვა. მას ასეთი მიდგომები აქვს საერთოდ და ანდრეს არაერთხელ გაუკეთებია. ამ ფონიდან გამომდინარე, შიმშილობას ისევ აგრძელებს ხო მესამე პრეზიდენტი? საინტერესოა რასელის ის თქვენი შეფასებით, აი რა იქნება ყველაზე ადეკვატური გარემო და ვითარება, როდესაც შეწყვეტს? მე რასაც უყურებ ჯერჯერობით სააკაშვილის და საერთოდ ზოგადად ოპოზიციური ოპოზიციის, რა თუ ვინმე სხვა პოზიცია პოზიცია მაინც არ ჩანს აქა და ქართული ოცნების, ანუ ხელისუფლების პრინციპში სტრატეგია თუ ტაქტიკა თუ რა დავარკვევს პოლიტიკური ბრძოლის, აი სრულის კვეთება არის აბსოლუტურად იდენტური რაგაგებით, რომ ორივეს უნდა ერთმანეთის გატეხვა. ხელისუფლება ცდილობს წელში გადატეხოს ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობა და ანგრიოს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად დალეწოს ლიანად, აი არაფერზე არ წავიდეს კომპრომისზე, იყოს აი იგნორირება გაუკეთოს მოთხოვნებს და ბოლო-ბოლო გადატეხოს წელში და დათესოს ნიჰილიზმი და ამ ფონზე გაიმარჯვებს. აბსოლუტურად იგივე სტილობს ოპოზიციაც, რომ ხელისუფლება გატეხოს, მისი დისკრედიტაცია, დემორალიზება მოახდინოს და აი ასე და ასეთი და ურთიერთდამოკიდებულებით. მე ვფიქრობ, არაფერი კარგი არ გამოვა, ან ერთი რომელიმე მათგანი გაიმარჯვებს ბოლოს, მაგრამ ვინც არ უნდა გაიმარჯვოს, კარგი არაფერი არ იქნება აქეთი. ასე მგონი, კომპრომისებისთვის არავინ არ არის მზად. ჩვენ გვაქვს მოცემულობა, რომ მიხელ სააკაშვილს არაძლევენ სასამართლო პროცესი დაწყე, თქვა, დასწრების საშუალებას. გვაინტერესებს რატო თქვენი აზრით? თლადასე არ არის, ანუ თლადასე არ არის აგაგებით, თქვა, დისტანციურად კი ბატონო უნებიან. ჩაერთეო თუ გინდა და როგორც ახლა ჩვენ საუბრობთ, ასე, მაგრამ ეს იმას აღარ უნდა უთქვა. ფიზიკურობა სააკაშვილისთვის რა ბერ ხელისუფლებას არ უნდა ვროთ თავის ადგილზე ისკრის, რომ მოვა იქ სააკაშვილი წამოუხდება ყველას და უძახებს პუტინის მონას და რაღაცა ამ პროცესის დამკაშებს, ეს მოსამართლე უნდა იძულებული იქნება რომ შეწყვიტოს პროცესი ან გააძევოს მოკლედ ამის ეშინია, რომ იქ მოაწყობს შოუს. რაც არ არის თლატუსა ბუძროშიში, რო თქვა, თუმცა მე ყოფილიყავ იმ ადგილას, რა თქმა უნდა, სიზულელეს ლაპარაკი, რომ ამის გამო არ მიიყვანო ადამიანი პროცესი. აუცილებლად უნდა მიიყვანა, რა თქმა უნდა, ეს პროცესი, ამაზე ორი აზრი არ აქვს. მართველი პარტიის კომენტარები როგორია? თქვენ ბუნებრივია ადევნებთ კვალკურს. მათ აქვთ კონკრეტულად ხშირ შემთხვევაში ისეთი ტონი, რაც გამოისახება იმაში, რომ რაღაც ჩვენში და საქმეებს ჩვენ მივხედავთ, თქვა, და აი რაღაც ესეთი დამოკიდებულება იგრძნება, ხო? აი რატო არის თქვა ესეთი ძირთად ევროპარლამენტარებზე გვესმის, თქო, მართველი ძალის მხრიდან მსგავსი ხისტი კომენტარები. რატო ხდება ეს ყველაფერი? არა, ძალიან მარტივად ხდება. ეს ხალხი აფხულია ხელისუფლების მიერ, როგორც სააკაშვილის ხარდამჭერები. ეს კონკრეტულ ადამიანებზე აქ ლაპარაკი, ეს არ არის ლაპარაკი მათი აზრით, ვაჟი ასე გონიათ, რომ ეს არ ეხება მთლიანად ევროკავშირის, მთლიანად დასავლეთს, თუმცა როცა შენ ევროპარლამენტარს არ შეუშვებ პარტიმართან, მაგალითად იტყვი, რომ ამ კრიმინალების ფარველები არიან და ასეთ სისულელეებს რო იტყვი, ეს რა თქმა უნდა ეხება უკვე იქ მის დანარჩენ კოლეგებსაც, სრულიად დასავლეთსაც და ბუნებრივი ამაზე რაღაც რეაქცია ექნება. თუმცა თვითონ მე არ მგონია, რომ ძალიან კარგად ხუნდეთ გაცნობიერებული ასაკეთებელი. ზოგს გონია, რომ სპეციალურად აკეთებენ ამას პუტინის დავალებით. ეს გონია ზღაპარი უბრალოდ. მე უფრო არაკვალიფიციურობის, არაკომპეტენტურობის ერთი სხვი და უფრო მეტად ბიძინა ივანიშვილის საამებლად კეთდება ეს. ეს არის ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულება, რომ ჩემს სკენარის ვიღაცები თუ მიშას სკენარის. ის უყურებს ასე საერთოდ პოლიტიკურ პროცესს, რომ ორი ტიტანი იბრძვის თვითონ და სააკაშვილი ერთმანეთს და დანარჩენები ხა ყველა ანიმისკენ უნდა იყოს ანამისკენ და ხა ის კონკრეტული პარლამენტარი, რომელიც ხშირად გამოდიან საქართველოს საკითხებზე და ხშირად ლაპარაკობენ, ხა ისინი როგორც წესი ბიძინა ივანიშვილი მათ პირდაპირ უყურებს, როგორც ნაციონალური მოძრაობის უცხოელ წევრებს, ის ასე უყურებს. ეს რა თქმა უნდა აფუჭებს ჩვენს ურთიერთობას და ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან და აჩენს რაღაც შეკითხვებს იქა და სერიოზულ კითხვის ნიშნებს, საერთოდ რომ ხომ არ ნიშნავს ესო რაღაცა უფრო სერიოზულ კურსის ცვლილებას აპირებ. ასეთი კითხვები უნებრივია და ისწნება, როცა ასე ლაპარაკობ. მე მგონი ცოტა უფრო კაცრი ისიც წამოვა, ცოტა ხანში ევროკავშირიდან და
ევროპიდან და ამერიკიდან შეფასებები, თუ ასე გააგრძელეს და ასე დაყვეს, ასე ვთქვათ, იქ ევროპარლამენტარიები ვიღაცა სააკაშვილის ლობისტებად, ვიღაცა ივანიშვილის მეგობრებად და ასე შემდეგ. საინტერესოა, თავად მიხელ სააკაშვილი რა ასწავლა დასავლეთისგან თქვენი აზრით და დასავლეთის გამოხმაურებებს, რაც 17 ნოემბრამდე ვიხილეთ მიხელ სააკაშვილის პატრონობასთან დაკავშირებით, ამ ყველაფერს როგორ აფასებთ? სააკაშვილი საერთოდ მიდგომა აქვს ეს პროვანდების რევოლუციიდან მოყოლებული პრაქტიკულად სულ ასეთია, რომ დასავლეთი რა პრინციპულ მნიშვნელობა რას ფიქრობს. თავარია მიაღწიო რაღაცას და მერე ის დასავლეთის კორექტირებას მოახდეს დავის შეხედულებში. ძალიან ასე იყო, რომ ვარდების რევოლუციის დროს მე ზუსტად ასე იყო, მაშინ გაცილებით უფრო ფავორიტები იყვნენ დასავლეთის იმ მომენტისთვის ნინო ბურჯანაძე და ზურაბ ჟვანია ვიდრე მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ ბოლოს მაინც მიხეილ სააკაშვილი გახდა პრეზიდენტი და მას დაუჭირეს ხარი დასავლეთმაც, იმიტომ რომ ხალხის ნება იყო ასეთი. ამიტომ ის ამას მაინც და მაინც დეკლარატებას არ აქცევს, თუმცა მე მგონია, რომ მაინც მოელო და შეიძლება უფრო მეც ვიდრე არის, თუმცა არ ამგონია, რომ ქონდა ასევე რაღაცა განსაკუთრებული ილუზიები, რამდენადაც პრაქტიკულად უკვე მისგან ზრახვას ჩამოსულიყო საქართველოში პრინციპში დასავლეთიდან არ მოყვა მაინც და მაინც დადებითი გამოხმაურებები თუ გახსოვთ, ეს ყველამ ჩათვალა, რომ ეს იქნებოდა არც თუ საფუძვლად ჩათვალა, ჩემი აზრით, რომ ეს იქნებოდა პოლარიზაციის გამწვავება და უფრო გამწვავებდა სიტუაციაში დასავლეთში, იგივე ამერიკაში და ჩვენ მეგობრებიც ევროპაში არ არიან დაინტერესებული საქართველოში ვითარების გამწვავებით. ისინი უფრო დაინტერესებული არიან აქ რაღაცნაირად მშვიდობიანი ევოლუციით. გასაგებია, რომ ხელისუფლება რაც ყავს და არ ამგონია ვინმე აღტონებული იყოს იგივე დასავლეთში ამ ხელისუფლებით, მაგრამ მისი შეცვლის პროცესი უნდა მოხდეს სტანდარტანობით ევოლუციურად არჩევნების გზით, ეტაპობრივად უბრალოდ რაღაცა რეფორმების გატარების პარალელურადაც და არა ასე რევოლუციურად და შეხლა შემოხლიდა. როგორ გესახება თქვენ ზოგადად საქართველოს ეგრეთ წოდებული საყოველთაო შერიგება, ხო, ჩვენ ვიხილეთ მიხელ სააკაშვილის და კობა დავითაშვილის შვილების მიმართვები, ხო, რამაც თითქოს რაღაც ტიპის შერიგების კონტურებიც გამოკვეთა, მაგრამ რეალურ შერიგებამდე და სამართლიანობის აღსრულებამდე ალბათ დიდი ზრდა თქვენ როგორ ხედავთ ამ გზას, როგორ იქნება ის ან იქნება თუ არა ის საერთოდ? შვილების თაობაში დარწმუნებული ვარ, არ იქნება პრობლემა, ხა იგივე ედვარდ სააკაშვილის და იგივე თონიკე დავითაშვილის შვილის არ იქნება ეს პრობლემები ნამდვილად არანაირად, მაგრამ მამის თაობებს რა მოგახსენოთ და არ ამგონია რა რამე გამოვიდეს, იმიტომ რომ ახლა შეუძლებელი ერთი მეორეს ეძახის, რომ არის კრიმინალი, ბანდიტი და მეორე იმას ეძახის, პირველს ეძახის, რომ არის რუსეთის აგენტი და პუტინის მონა. ხა რანაირად უნდა შეიგდეს პუტინის მონა და კრიმინალი ერთმანეთში როგორ უნდა მოიქცეს, არ ვიცი ახლა მე. ერთი სრული და იყოს ორი სრული. აგარ შეიძლება ერთ სრულდეს მეორის არა, აგარ ცეცარ უნდა და ორივეს უნდა უბრალოდ ლაბარაკი. ბევრი ისტორიული ფაქტის შემსწრეც ხართ და მონაწილეებს ზანდებით, როგორია პოლიტიკური კრიზისის დაძლევის გზები თქვენ როგორ გესახებათ და შესაძლებლობები ისტორიის ამ ფურცელზე რაღაც შეჯამებისკენ რო წავ რეალობა? ეხა მე ერთხელ მახსოვს ასეთი სიმწვავე ურთიერთობაში, მე მახსოვს მხოლოდ 90-იანი წლების დასაწყისში, 80-იანი წლების ბოლოს, რომელიც დამთავრდა ტრაგიკულად, მოიხსენებათ, მაშინ ეს იყო, ნუ შეიძლება ითქვას იმდენად დიდი უბედურება ქვეყნისთვის, რაც მაშინ მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს პირადად მაშინ მაინც მე დიდი გულშემატკივარი იმ ხელისუფლების არ ყოფილვარ და ბევრი რამე არ მომწონდა, მაგრამ რაც მოხდა მე როგორი ფორმითაც შეიცვალა ის და სამხედრო გადატრიალებში და ამან გადაგვაგდო კიდევ უფრო დიდ უბედურებაში საერთოდ და ეს იყო ალბათ დასაწყისი, რომელიდანაც იმაში რომ აირია რაღაც ემს მე აღარ დაეწყო შეიძლება ითქვას დიდი წილა. ამიტომ ასეთი წინააღმდეგობა, ასეთი გადაწყვეტილებები გადაიჭრება ორი ვარიანტია. ერთი არის, რომ ერთ-ერთი მხარე იგებს უბრალოდ, ანუ ერთი მხარე მარცხდება იმდენად, რომ წელში ტყდება მოკლედ და რაღაცნაირად ხდება, ან ოპოზიციას პროტესტი გაილევა და მოხდება დიდი იმედგაცრუება ოპოზიციურ ელექტორატში, ეს ვარიანტი ერთია. ან პრინციპში ხელისუფლება მარცხდება, ასე თუ ისე შიგნიდან ინგრევა და იწყება უკვე შიდარღვევა და ამას მოყვება რაღაც რევოლუციური ცვლილებები, რომელიც მერე გაფორმდება რაღაც აჩვენები თუ რაღაცით, ეს მეორე ვარიანტია და მესამე ვარიანტია, რომ რა ვიღაცა მესამე ჩდება, ან რაღაცა მესამე, ანუ რაღაც პოლიტიკურ ძალთა კონსოლიდაცია ხდება, ან ვიღაც ახალი ლიდერი ჩდება, ორი ვარიანტია კაც, მაგრამ ანუ რაღაცა მესამე ჩდება, ძალა ჩდება, რომელსაც შემოაქვს რაღაცა ისეთი დღის წესრიგი, რომ ავტომატურად ხდება ამ პოლარიზებული ძალების მორგება ამ ახალ დღის წესრიგზე, ანუ რაღაც სიახლე შემოვა და რაღაცა
გახარიას პარტია ფიქრობ არ არის საკმარისი ამხელა იმისთვის, ანუ ამხელაზე ვერ ქაჩობთ ჯერჯერობით, ჩვენ წუღურებთ რომ უფრო ჭდილშია გადასული არჩევნების მერე ხა ამ დაპირისპირებაში თავის ადგილს ვერ მოუღოს, მაგრამ თუ ასეთი არ მოხდა, ანუ თუ რაღაცა ძალთა კონსოლიდაცია არ მოხდა იმ ფლანგზე, რომელიც მაგალითად არც ნაციონალური მოძრაობის ის არის სატელიტია და ქართული ოცნებაც არ უნდა, რომელიც მაგალითად მიხეილ სააკაშვილის ასე თქვა უფლებების დაცვაზეც ორიენტირებული იქნება, როგორც პატიმრის და ადამიანის უფლებების დაცვაზეც იქნება ორიენტირებული, მაგრამ არ იქნება ორიენტირებული მის პოლიტიკურ მიზნებზე მიმავდროულად. იმიტომ რომ ეზორის სხვადასხვა რაღაცა მეც სრულია სოლიდარული ვარ სააკაშვილის მიმართ, როგორც პატიმრის მიმართ და მისი უფლებების და მისი სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვის უფლების მიმართ, მაგრამ მისი პოლიტიკური მიზნების ჩემსაც არ ემთხვევა და არანაირად არ ვარ სოლიდარული მის პოლიტიკურ მიზნებთან. ეს ორი სხვადასხვა რამეა სრულია ჩემთვის პირადად. აი ასეთი ფიქრობ ადამიანი არის ძალიან ბევრი ამ ქვეყანაში, რომელიც აი ასე ფიქრობს და აი ასეთ ადამიანს რომელიც პოლიტიკური ორიენტირება არ აქვს, არ არსებობს პოლიტიკური პარტია, რომელიც აი ამ ტიპის ადამიანებს უპასუხებდა თავისი რის წესრიგი და ან ასეთი გამოჩნდება, ან დარჩება ეს ორი და ერთ-ერთი შეჭამს მეორეს. რა დროებით მთლიანად ვერ შეჭამს. ამ ვითარებაში ხალხი სად არის, ხო? დასაწყისში ინტერვიუს ვახსენე, რომ პანდემიის პერიოდში მიმყოფებით, ეკონომიკური პრობლემები გვაქვს, არაერთი სოციალური მძიმე პრობლემა გვაქვს. აი აქიდან ამ პერსპექტივიდან რო შევხედოთ, ხო? მოქალაქეების კეთილდღეობას რა ბედი ელოდება უახლეს წლებში იმ ოჯახებს, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ და არ ამხოლოდ? Ну, я хату дамаса, параги рац медри, ну, пандемия, როგორ მართავთ, უბრალოდ, როგორ არ მართავთ, ყველა ხედავთ და ძიმი კიდევ 80 ადამიანი ყავს დაგუბული ყოველდღიურად ლამის. Ну, სოფლიო რეკორდები მოხსენით, მე მგონი ამ თვი ეს სრული კატასტროფაა. სახელმწიფოს და ხელისუფლების ამ თვალსაზრისით ეკონომიკურად რა თქმა უნდა გაუარესდება ხა ორ წელიწადში, თუ ვინმე გონია რაღაცა საოცარ პროგნოზებს ამბობენ ხა ჩვენი ფინანსთა მინისტრი და ეკონომიკის მინისტრები, მაგრამ ხა ჯერჯერობით დინამიკა რაც მიდის და ცოტა წარმოადგენა ვისაც სახელმწიფოს განვითარებაზე, ასე რა თქმა უნდა მხოლოდ გაუარესება იქნება. და 2024 წლამდე თუ ასე გაკაჭა ხელისუფლებამ რამე ცვლილებები არ შეიტანა, რაღაცა არ მოხდა პოლიტიკური არჩევნების ცვლილებები, 2024 წელს მე ვფიქრობ ხელისუფლება ყველა ვარიანტში გამოიცვლება. უნდა გამოიცვლება, როგორ გამოიცვლება რანაირად და ვინ მომენ მისტაცულა სხვა არის, მაგრამ ვეღარ გაკაჭავს, უბრალოდ შეუძლებელია ისეთივე ხარ ახლაც მაგალითად ეს თვითმმართველობის არჩევნებში პრაქტიკულად წააგო ხელისუფლება ნაციონალური მოძრაობის ეს გამოკვეთილი ლიდერი კანდიდატებთან და რამდენიმე დიდი ქალაქი ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი პრაქტიკულად წააგო ეს ქალაქები. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს 2-3 წელიწადში უკვე უბრალოდ იმის აყალბების და მანიპულირების რესურსიც ამოეწურებს. ან მაშინ პირდაპირ დიქტატურაზე უნდა გადავიდეს, რაღაც აი როგორიც თქვათ ახლა ბელარუსშია ან რაღაც რუსეთში თუ მინდა, მაგრამ ამის რესურსი ამ ქვეყანაში უბრალოდ არ არის, არანაირად, არჩი და პოლიტიკური და გარე ფაქტორები ამის ხელშემწყობი არ არსებობს, ამიტომ ეს ვერ მოხდება უბრალოდ. მეორე ვარიანტი რომ მოუწევს წასვლა, მოუწევს წასვლა და რაღაც რევოლუციური გზით მოსული ხელისუფლება, როგორც ესე მაინც და მაინც კარგი არ არის, მაგრამ ახლა როგორც იტყვიან, ჯობია საშინელი დასასრული, ვიდრე დაუსრულებელი საშინელი. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პოლიტიკური პროცესები დასტაბილურდება და ასევე პოლიტიკური პარტიები, თქვა, ვიწრო პარტიული ინტერესებიდან სახელმწიფოებრივ ინტერესებზე უფრო მეტად გადაეწყობიან. კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ, კარგად ზრუნდებოდეთ. მადლობა. კარგად იყავით. სანამ უშუალოდ შემდეგ თემაზე გადავალთ, ბოლო საათის განმავლობაში მიმდინარე ცნობებს გაგაცნობთ. სააკაშვილის იურისტის ცნობით, ექს-პრეზიდენტმა მასთან შეხვედრის შემდეგ გონება დაკარგა, რამდენიმე წუთის წინ უკვე სპეციალური პენიტენციური სამსახურის Facebook გვერდზე გავრცელდა განცხადება, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და ცოტა ხანში ექიმი რეანიმატოლოგი გააკეთებს კომენტარს მედიისთვის და უფრო დეტალური ცნობაც მოგვეწოდება დროთა განმავლობაში. ეხლა ჩვენ დავაკვირდებით რა თქმა უნდა ამ ინფორმაციას. ეხლა კი გადავდეთ ბათუმში, ბათუმში რუას ქუჩის პირველ ნომერში. გვიან ღამით ფასადიდან ბათქაში ჩამოცხვდა მოსახლეობამ კორპუსი ყისირა დატოვა და დახმარებისთვის მუნიციპალიტეტის შესაბამის უწყებებს მიმართა. როგორც ირკვევა, მანამდე მათ უკვე ჰქონდათ
განცხადება შეტანილი რეაგირების მიზნით, მაგრამ ამ ფაქტამდე ყურადღება არ უქცნიათ. მათი შიში განსაკუთრებით ახლახან მომხდარმა ტრაგედიამ გაამძაფრა. საბედნიეროდ ამ ფაქტს მსხვერპლი არ მოჰყოლია, თუმცა საკითხი ავარიული სახლებისა და ურბანული პოლიტიკის შესახებ კიდევ ერთხელ დააყენა დღის წესრიგში. 8 ოქტომბრის ტრაგედიიდან 40 დღე გავიდა. მას შემდეგ, რაც 26 მაისის ქუჩაზე შვეიცართულიანი კორპუსის სადარბაზო ჩამოინგრა ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურში 250-მდე განაცხადი შევიდა იმ მისამართების შესახებ, სადაც მოქალაქეები თავს უსაფრთხოდ არ გრძნობდნენ. ერთ-ერთი ამ განაცხადთაგან რურუას პირველ ნომერს უკავშირდებოდა. სწორედ იმ კორპუსს, რომლის ფასადზეც 14 ნოემბერს ბათქაში ჩამოიშალა. ის შემდეგ კორპუსის მოსახლეებმა სასწრაფო წესით დატოვეს შენობა. მათ საპროტესტო აქციის გამართვაც კი ჰქონდათ გადაწყვეტილი იმის შეხსენებისთვის, რომ კორპუსში ცხოვრება უსაფრთხო არ არის. თუმცა საპროტესტო მუხტი მერიის წარმომადგენელთა რეაგირებამ მიანელა. ოჯახების ნაწილი უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე სასტუმროებში დააბინავეს, ნაწილმა კი დროებით ნათესავებს შეაფარა თავი. ცხოვრობ 24 წელი ამ კორპუსში. ძალიან ცუდი ვითარება გვაქვს ეს წლები რაც მახსოვს, მაგრამ ამჟამად ეს 15 დღეა კატასტროფა გვაქვს, იმიტომ მეტად დაგვემატა ეს ქვების ჩამოცვენა, ეს დიდი მანქანები როცა გაივლის სახლის ზანზარე. ხო და გვეშინია, იმიტომ რომ ეს რაც მოხდა 26 მაისის ქუჩაზე, კიიცით და ამის ნიადაგზე ძალიან შეშინებულები ვართ, ფაქტის სახეზეა, შეგიძლიათ ნახოთ. Убралот მოვითხოვთ იმას, რომ დაგვაკმაყოფილოთ. ჩვენ გადაგვიყვანეს ახლა სასტუმროებში, დაგვანაწილეს. რამოდენიმე დარჩა ალბათ, ვინც ნაქირავებში არის, თორე მაცხოვრებლები თითქმის გავედით. გუშინ იყო განსაკუთრებით საშიში, იმიტომ რომ ჩამოცვივდა ქვები და რა თქმა უნდა ხალხი სტრესში ვიყავით, რომ უარესი არ დაგვემართოს და მართლა არ დაგვემხოს თავზე. კიიცით რაც მოხდა და მაგის შიში უფრო გვაქვს. თორე ისე ძველი ბინა კი არის, 40-42 წელია ეს ბინა არსებობს და გუშინ ასე გითხეს, რომ გადაგიყვანთ სასტუმროებში, შემდეგ ანუ დღეს უნდა გადაწყვეტილიყო, ველოდებოდით გადაწყვეტილებას და გაკმაყოფილებთ ჯერ ქირით სასტუმროს შემდეგ და მერე გადავწყვიტავთ რაც მოხდება. ფიქრობდით თვითონ რას შემოგთავაზებდნენ და მერე ჩვენ რას დავეთანხმებოდით? ანუ რა თქმა უნდა ახალი კორპუსი, ეს ყოველას მოთხოვნა ასე არის. მოვითხოვთ ახალი კორპუსი აშენდეს. თუნდაც იქნებ, რა ვიცი, უკეთესად დაგვაკვალიანებენ თვითონ. განცხადებით ძალიან ბევრჯერ, აი წლებით, ეს კიდე 26 მაისის ქუჩაზე რომ მოხდა, ამის შემდეგაც იყვნენ მოსულები, რაღაც ელემენტარულად გაესაუბრენ და წავიდნენ. და ეს გუშინ უკვე ძალიან დიდი მიზეზი ჰქონდა. რურუას პირველ ნომერში მდებარე საცხოვრებელი სახლიდან ამ ეტაპისთვის სულ 72 ოჯახია გაყვანილი. აქედან 51 ოჯახი მერიამ სასტუმროში გადაიყვანა. ოჯახებთან მიმდინარეობს მოლაპარაკება უახლოეს დღეებში ქირით განაწილების შესახებაც. მანამ კი კორპუსის მდგომარეობის შესაფასებლად კვლევა ჩატარდება. უკვე ექსპერტიზის შედეგების შემდეგ გახდება ცნობილი დასკვნა სახლის გამაგრების თუ დემონტაჟის თაობაზე. საჩურებით ქონდა შეტანილი, წინა დღისითაც ვიყავით, ხო? შევიკრიბეთ, წავედით 10 დღეში ნაერთკოდ პასუხი. ხო და არავინ არ მოსულა, სანამ ეს ამბავი არ მოხდა, არავინ არ გამოჩენილა ნამდვილად. წუხელ გადავწყვიტე, თუ და გადავგეკეტა, მაგრამ გადავიფიქრეთ, იმიტომ რომ მოვიდნენ, მართლა დიდი ყურადღება მოგვაცხიეს. დაპირებები ძალიან კარგი იყო, მაგრამ თუ შეასრულებელი საქმე მაგაშია. გვითხრეს 3 დღის, 10 დღის შემდეგ იქნება პასუხები, ექსპერტიზის პასუხები იქნება. მანადის დღეიდან ბინები მოძებნეთო. ხო და ნახოთ, 800-იანებაო, შეგიძლიათ 800 არის ფარგლებშიო. 400-იანებაო, 300-იანებაო, 600 არის ფარგლებშიო. ყოველი დიდი მანქანის გაზლაზე ზანზარებს. კიბები ჩაინგრა. ჩვენ თვითონ შევაგროვეთ ფული. ამ საშინელება პადრუში წყალი. რა, ყველაფერი საშინელება აქვს. ეგეთ. ხო, ზუსტად ეგ გითხრეს. დაანგრევენ, ან აქვე აშენებენ ისევლი, ან კიდე დაგვაკმაყოფილებენ ყველა თავიანთ თემაზე. კი.
რურუას შემთხვევის, ასევე ავარიულ სახლებთან დაკავშირებული პროგრამის შესახებ კითხვებით ბათუმის მერიას მიმართეთ. მუნიციპალური სერვისების სააგენტოში გვითხრეს, რომ რესპონდენტის ჩაწერა ვერ მოხერხდებოდა, თუმცა წერილობით გაგვიზიარებდნენ შესაბამის ინფორმაციას, რომლის თანახმად ავარიულ სახლებთან დაკავშირებით ბათუმის მერია აჭარის მთავრობასთან ერთად განახორციელებს მრავალწლიან პროგრამას ბათუმი ავარიული სახლების გარეშე. პროგრამის ფარგლებში 80 მილიონი ლარი იქნება გათვალისწინებული ეტაპობრივად ავარიული სახლების ჩასანაცვლებლად. როგორც ირკვევა, რურუას პირველ ნომერში მდებარე კორპუს ექსპერტიზა 2017-18 წლებში სამხარაულის ეროვნული საექსპერტო ბიუროს მიერ უკვე ჰქონდა ჩატარებული და არსებობს დასკვნა კორპუსის ავარიულობის შესახებ, სადაც აღნიშნულია, რომ სახლის ტექნიკური მდგომარეობა არა დამაკმაყოფილებელია და შენობის გამაგრება სამშენებლო ნორმებთან შესაბამისობაში მოყვანის მიზნით გასაწევი ხარჯების გათვალისწინებით არა მიზანშეწონილია. რატომ დადგა დღის წესრიგში ექსპერტიზის ხელახლა ჩატარების საჭიროება მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ 3 წლის წინ დადასტურდა სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნით სახლის ავარიულობა? ამ კითხვით ბათუმის მერიის მუნიციპალური სერვისების სააგენტოს მიმართეთ, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. ბოლო დღეების განმავლობაში მწვავე და მძიმე პროცესები მიმდინარეობს უკრაინა-ბელარუსი-პოლონეთის საზღვართან. შეგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის მაისიდან ბელარუსიდან ლიეტუვაში და ლატვიაში მიგრანტები გადასვლას ცდილობენ. ევროკავშირი კი მინსკს მიგრაციული კრიზისის განზრახ პროვოცირებაში ადანაშაულებს. განსაკუთრებით მწვავე ვითარება სწორედ ბელარუსი-პოლონეთის საზღვარზე, სადაც რამდენიმე ათასმა მიგრანტმა მოიყარა თავი და კარები გაშალა. პარალელურად უკიდურესად დაძაბული ვითარება იყო სომხეთ-აზერბაიჯანს შორის, სადაც საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. სომხეთმა აზერბაიჯანის წინააღმდეგ მხარდაჭერა რუსეთისგან ოფიციალურად ითხოვა. ბოლო სამი დღის განმავლობაში დაპირისპირებული მხარეები ურთიერთ გამომრიცხავდა საგანგაშო ინფორმაციას ავრცელებენ ინტენსიური ბრძოლების შედეგად დაჭრილების, დახოცილებისა და დატყვევებული სამხედროების შესახებ. ამასთან ჯერჯერობით გაუგებარია, თუ რამ გამოიწვია მორიგი ესკალაცია შარშანდელი ფართომასშტაბიანი ბრძოლების დასრულების წინსთავზე. დავით ბრაგვაძე, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი, გვერდდება თემაზე სასწაულად. დავით, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები ეს პაპორები. დავით, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ერთი წლის შემდეგ განახლებული მასშტაბური დაპირისპირება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, ამ შემთხვევაში რა იყო ძირითადი მიზეზი და წინოპირობა აი ამ დაძაბულობის? ხო, ამ კითხვაზე პასუხი რომ გავცეთ, ცოტა უნდა უკან გავიხედოთ, ანუ რა ხდებოდა, რა პროცესები ვითარდებოდა ერთი წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც ყარაბაღის მეორე ომი დასრულდა და ხარებმა გარკვეულ შეთანხმებას მიაღწიეს. მნიშვნელოვანი არ გავითვალისწინოთ ის, რომ დეკლარირებული მშვიდობა არასდროს ყოფილა მიწაზე განვლილი ერთი წლის განმავლობაში და პერმანენტულად თუ არა ეპიზოდურად მაინც ხდებოდა ხოლმე ხელშეკრულების დარღვევა, ნუ რაშიც ხარია ორივე მხარე ყოველთვის ერთმანეთს ადანაშაულებდა, ანუ გარკვეული სროლები, რაღაც ეპიზოდური ესკალაციები იყო. შესაბამისად ერთი წლის თავზე ჩვენ საქმე გქონდა ერთ-ერთ ყველაზე უფრო მწვავე ეპიზოდთან, რაც ომის დასრულების შემდეგ ვიხილეთ. თუმცა მსგავსი ეპიზოდი ჩვენ ნახეთ 2020 წლის მაისშიც, როდესაც სევის ტბა არის ასეთი ტბა სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე. იმის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა მნიშვნელოვანი მასშტაბური ინციდენტი. აზერბაიჯანელი სამხედროები თითქმის 3 კილომეტრით შევიდნენ სომხეთის ტერიტორიის სიღრმეში და ეს იყო ომის დასრულების შემდეგ პირველი პრეცედენტი, როდესაც ერევანმა კოლექტიური უსაფრთხოების ორგანიზაციის ეგიდით ითხოვა ჩარევა და აპელირებდა იმაზე, რომ მოხდა სომხეთის სუვერენიტეტის დარღვევა აზერბაიჯანის მხრიდან. საბამისად, ეს არ არის სამწუხაროდ უნიკალური შემთხვევა, ასეთი რამეები მოხდა გასულ თვეებშიც, თუმცა ეს იყო ალბათ ყველაზე მასშტაბური, თუ გავითვალისწინებთ ქვეყნის რაოდენობას, რომელიც როგორც ჩანს ორივე მხრიდან ათეულებში იზომება და ასევე დატყვევებული ადამიანების და დაჯგუფების რაოდენობა.
დავით თქვენც აღნიშნეთ და შეფასდა უკვე ეს დაპირისპირება როგორც ერთ-ერთი ყველაზე მწვავე და მასშტაბური სწორედ ყარაბაღის მეორე ომის შემდგომ პერიოდში. საინტერესოა როგორ ვითარდებოდა ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ პროცესები, მოვლენები 13, 14, 15 ნოემბრის განმავლობაში ორივე მხარეს ყავს მსხვერპლი, არიან დაჭრილები. შესაბამისად საინტერესოა აი ამ ეპიზოდის განმავლობაში როგორ მიმდინარეობდა პროცესები. ხო, აქ პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ განსხვავებით მეორე თემისგან, რომელიც ჩვენ ასე უნდა განვიხილოთ, აქ ინფორმაცია არის საკმაოდ მწირია. საერთაშორისო მედია პრაქტიკულად ადგილზე ვერ მუშაობს, ამიტომ ჩვენ გვიწევს დავეხმოთ სომხურ და აზერბაიჯანულ წყაროებს, რომელიც ხშირ შემთხვევაში კი არა და ცალმხრივად ტენდენციურია ორივე მათგანი და აქედან გამომდინარე რაღაცა გამოხშირვა გვიწევს ინფორმაციის. ერთი რაც დაზუსტებით შეიძლება ითქვას არის ის, რომ შეტაკებები უკვე ცდება ამ ორ ქვეყანას შორის, იანი ყარაბაღისა და მის გარშემო დასულში სომხეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების ზონას და ამ დაპირისპირებამ გადაინაცვლა უშუალოდ ორი ქვეყნის სახელმწიფო საზღვრის სიახლოვეს. ასევე აქ საუბარია იმაზე, მოგეხსენებათ, ომის დასრულების შემდეგ ორმა მხარემ გააფორმა ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც მთელი რიგი პუნქტები უნდა შესრულებულიყო. ერთ-ერთი პუნქტი ეხება ასე ვთქვათ იქ სატრანსპორტო კომუნიკაციების განბლოკვას, რომელთა შორისაც ყველაზე მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული ზანგეზურის, ნუ აზერბაიჯანელები ეძახიან ზანგეზურის დერეფანს, სომხების სუნიკის დერეფანს, რომელიც ყველაზე ბუნდოვანი მუხლია ამ ხელშეკრულებაში. ამავე დროს ისიც უნდა გაათვალისწინოთ, რომ ორივე სახელმწიფო ხელმძღვანელობს სხვადასხვა ვიდან აღდგას ასევე საზღვრის დელიმიტაციისა და დემარკაციის პროცესის საკითხი და სომხეთი და აზერბაიჯანი ხელმძღვანელობენ განსხვავებული რუკებით. აზერბაიჯანი თვლის, რომ ანუ ლიბიის საზღვარი ამ ორი სახელმწიფო საზღვარი სინამდვილეში გადის სხვაგან. ჩვენ არ ვიცი, ნამდვილად ვერ ვიცი განმდილებით ამ შემთხვევაში ვინის როლა პირველმა, ვისი მხრიდან იყო პროვოცირებული ეს ფართომასშტაბიანი შეტაკებები. შეგვიძლია დანამდვილებით ვთქვათ, რომ გამოყენებული იყო მსხვილკარიბიანი შეიარაღება ორივე არმიის მხრიდან, თითქმის ყველა საბრძოლო შესაძლებლობები გარდა ბალისტიკური რაკეტებისა, ავიაციისა და უპილოტო საფრენი აპარატებისა. აქედან გამომდინარე, ხო, და ერთი მომენტი კიდე, რომ იმ ან მოხდა, სავარაუდოდ მოხდა სომხეთის სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთა აზერბაიჯანელი სამხედროების მხრიდან, რაც გახდა კიდეც ერევნის მხრიდან მოსკოვისთვის მიმართვის საფუძველი, რომ ორ ქვეყანას შორის არსებული ხელშეკრულების ფარგლებში რუსეთს მოეხდინა რეაგირება და დაეცვა სომხეთის. ჯიახ, დავით, ოფიციალური ბაქო და ერევანი, როგორც ჩვენ ხედავთ და ვეცნობით, ხო, არც ერთი ფაქტობრივად ერთმანეთს ადანაშაულებენ ამ შემთხვევაში ორივე ერთმანეთს, თუმცა ამ ორი სახელმწიფოს და ამ პროცესების უკან კიდევ ორი სახელმწიფო დგას. ჩვენს მეზობლებზე მაქვს საუბარი, ერთი მხრივ თურქეთი, ხოლო მეორე მხრივ რუსეთის ფედერაცია. თვითონ ამ კონფლიქტის წამოწყებაში და შემდეგ შეთანხმების მიღწევაში თითოეულ მათგანს რა როლი აქვს და რა ფუნქციას ასრულებენ ამ შემთხვევაში ამ კონფლიქტში? ხო, ეს საკმაოდ მასშტაბური საკითხია, ასე ვთქვათ, რა როლი აქვს თურქეთსა და რუსეთის ფედერაციას მთიანი ყარაბაღის საკითხში. მოგეხსენებათ, ომის დასრულების შემდეგ ამ ორი მთავარი საგარეო აქტორი სწორედ ეს ორი სახელმწიფო იყო. ჩვენ ადგილზე ყავს, ესე ყარაბაღში წარმოდგენილი არიან რუსული სამშვიდობო ძალები, ისევე როგორც თურქი დამპირებლები. შესაბამისად ორივე მათგანი კონფლიქტის ზონაში იმყოფება და ახლოს ან უშუალოდ არიან ჩართული ამ პროცესებში. თურქეთის შემთხვევაში ვიცით, რომ თურქეთი არ არის ნეიტრალური აქტორი და ის ღიად უჭერს მხარს აზერბაიჯანს, მის ამბიციებს და მის მისწრაფებებს, და თურქეთის გაცხადებული პოზიციით ეს არის აზერბაიჯანის სახელმწიფო სამართლიანი ბრძოლა საკუთარი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის გზაზე. რაც შეეხება რუსეთს, რუსეთი ცდილობს, რომ ითამაშოს ნეიტრალური აქტორის როლი, თუმცა ხშირ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე, რომ რუსეთის მთავარ სტრატეგიულ მიზანს წარმოადგენს ორივე სახელმწიფოზე ზეწოლის მძლავრი რაკეტების ქონა, რუსეთ შეიძლება ვთქვა, რომ ხშირ შემთხვევაში პროვოცირებს კიდეც ადგილზე ესკალაციას.
ისევე როგორც რუსეთის ფედერაცია ცდილობს გარკვეული პრობლემების შევეხნა სომხეთის ხელისუფლებას, რომელიც ყარაბაღის ომის დასრულების შემდეგ რამდენიმე თვეში ხელახლა იქნა არჩეული რუსეთის ნების საწინააღმდეგოდ და სომხეთის შინითაც მოკლედ ცდილობს გარკვეული პროცესების არევას. აქედან გამომდინარე არ არის გასაკვირი ის, რომ რუსეთი არ ასრულებს სომხეთის წინაშე აღებულ ვალდებულებებს და ღიად არ ეხმარება, ასე ვთქვათ, იმ ხელშეკრულების ფარგლებში, რაც ამ ორ სახელმწიფოს აქციოს. მედიატორის როლი ითამაშოს ამ შემთხვევაშიც. ეხა დღეის მდგომარეობით შეგვიძლია ხილი ოპტიმიზმით შევხედოთ ამ საკითხს, რომ სწოლები შეჩერებულია და აღარ მიმდინარეობს ეს აქტიური საბრძოლო მოქმედებები, მაგრამ ასე ვთქვათ, რუსეთი გამოდის ინიციატივით, რომ ორ ქვეყანას შორის საზღვრის დელიმიტაციის პროცესში შუამავლის როლს შეასრულებს. რუსეთის მიზანია საკუთარი ზეწოლის ბერკეტების გაძლიერება ამ შემთხვევაში, როგორც სომხეთზე, ისე აზერბაიჯანზე. დიახ, დავით, ჩვენ ვიხილეთ, რომ სამხედრო სწორედ რუსეთს მიმართა, ასე ვთქვათ, დაპირისპირების შემდგომ დახმარების მოთხოვნით. სომხეთი და აზერბაიჯანი სწორედ 16 ნოემბერს გავრცელებული ცნობით საზღვარზე ცეცხლის შეწყვეტის შესახებ სწორედ რუსეთის შუამავლობით შეთანხმდნენ ცეცხლის შეწყვეტაზე. ნახეთ პროცესების შემდგომი განვითარებაც, მათ შორის საპროტესტო აქცია სომხეთში და საპროტესტო აქციაზე ისმოდა შეძახილები, რომ არა რუსეთს და რუსეთის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, არაერთი შეძახილი. აი, შესაძლოა დაძაბულობის და არასტაბილურობის ახალი კერა კვლავ წარმოიქმნას კონკრეტულად სომხეთში ან რეგიონში. როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები? ეს არის, როგორც ამბობენ, მილიონ დოლარიანი შეკითხვა. დიდხანს ესე გაჩერდება რუსეთის სომხეთში. იმ აქციის მასშტაბი, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ერევანში, ეხლა ალბათ გადაჭარბებულად არ უნდა შევაფასოთ, მნიშვნელოვანი პრეცედენტია, რომ დაპირისპირების ხელფასაში სომხეთის მოქალაქეები გამოვიდნენ და პროტესტი მიმართული იყო რუსეთის წინააღმდეგ, რომელიც მათი თვალთახედვით არასრულებს მის წინაშე არსებულ მის წინაშე მდგარ ვალდებულებებს და არ იყო მიმართული სომხეთის ხელისუფლების წინააღმდეგ, როგორც დაუშვათო ომის დასრულების შემდეგ მოხდა ხელმოწერის გაფორმების ღამესვე, გახსოვს ხო, ეს პარლამენტზე შტურმი და ძალიან სამწუხარო მოვლენები, რომელიც ჩვენ მაშინ ერევანში ვიხილეთ. ამ მხრივ ეს მნიშვნელოვანი პრეცედენტია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი იყო ამ კუთხით 2021 წლის 20 ივნისის რიგარეში არჩევნები, სადაც მიუხედავად იმისა, რომ სომხური მოსახლეობის დიდი ნაწილი იმედგაცრუებული იყო ფაშინიანის ხელისუფლებით, მათ მაინც მისცეს მას ხელმეორე მანდატი და არ მისცეს მანდატი იმ ყოფილ მართველებს, რომლებიც უშუალოდ იყვნენ აფილირებული რუსეთთან. შესაბამისად, აგრესია და უკმაყოფილება სომხურ საზოგადოებაში რუსეთის მიმართ მზარდია, ეს შეიძლება დანამდვილებით ვთქვათ, თუმცა რამდენად საკმარისია ეს მზარდი პროტესტი იმისთვის, რომ რუსეთს პრობლემები შეექმნა სომხეთში, ამაზე პასუხისგაცემა ჯერჯერობით მე მიჭირს. ასევე უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ომის დასრულებიდან ცოტა ხანში სომხეთის პრემიერ-მინისტრის გადადგომის ღია მოთხოვნის გამო მან გაათავისუფლა პრეზიდენტის საბჭოს პრემიერ-მინისტრის ასე ვთქვათ, გადადგომის მოთხოვნის გამო მაშინ ფაშინიანმა გაათავისუფლა ომი გასპარიანი, რომელიც იყო გენერალური შტაბის უფროსი და ამასაც უკმაყოფილებები მოყვა რუსეთში და ახლა მიხილეთ, რომ თავდაცვის მინისტრი გაათავისუფლა ფაშინიანმა 15 ნოემბერს, რომელსაც საკმაოდ მზარდი, ასე ვთქვათ, კარიერა ჰქონდა 2016 წლის ეგრეთ წოდებული აპრილის ომის შემდეგ და ეს აშა კარაპეტიანი, ასე ვთქვათ, განიხილებოდა გარკვეულ წრეებში, ასე ვთქვათ, რუსეთის კადრად და მის ადგილას დაინიშნა სურემ პაპიკიანი, რომელიც არის 35 წლის ახალგაზრდა კაცი, ინფრასტრუქტურის მინისტრის და ვიცე-პრემიერის თანამდებობას იკავებდა მანამდე, იყო ითვლება ხავერდოვანი რევოლუციის თაობის წარმომადგენლად და მოგეთ სამთავრობო, ან ფაშინიანის მთავრობაც, სომხეთის მოსახლეობაც ცდილობს, რომ რუსეთს დაანახოს საკუთარი უკმაყოფილება, საკუთარი უნდობლობა, თუმცა ჯერჯერობით ალბათ ეს საკმარისი არ არის იმისთვის, იმ სამხედრო შესაძლებლობების გათვალისწინებით, რომელიც სომხეთში აქვს რუსეთს,
ჯურის ბაზიდან დაწყებული გაგრძელებული ყარაბაღში სამშვიდობოებით და ასევე იმით, რომ სომხეთში მეორე ბაზის მშენებლობას დაიწყეს რუსებმა, ძნელი საქმელია, რამდენად იქნება ეს მოკლევადიან პერსპექტივაში საკმარისი რუსეთი სომხეთიდან გავიდეს ასე. დიახ, დავით, უფრო გადავინასოთ ასე კიდევ ერთ კრიზისზე. ამ შემთხვევაში მე ბელარუსზე მაქვს საუბარი, ბელარუსსა და პოლონეთის საზღვარზე არსებულ კრიზისთან დაკავშირებით, და ჩვენ ხედავთ, რომ აქ მიგრანტების საკითხია, რომლებსაც თქვათ ევროკავშირში შესვლა სურთ ბელარუსიდან, და აგრეთვე ევროკავშირი მოუწოდებს და თქვათ ლუკაშენკოს მოიაზრებს მთავარ ესე თქვათ წამქეზებლად, რადგან ლუკაშენკოს არ მოსწონს თქვათ ის სანქციები, რომელიც თქვათ დასავლეთიდან წამოვიდა, ხო, მისი ხელისუფლების მიმართ. საინტერესოა ამ კრიზისში უკვე რუსეთის როლი როგორია, ვთქვათ, რას იგებს რუსეთი მისი მონაწილეობით და რა ვითარება შეიძლება ვიხილოთ უკვე მეორე კონფლიქტში, სადაც ერთ-ერთ მონაწილედ რუსეთიც გვევლინება. ირიბად, რა თქმა უნდა. დიახ, ბელარუსის ხელისუფლების მდგომარეობა და უშუალოდ პრეზიდენტ ლუკაშენკოს მდგომარეობა ამ დროისთვის არის უკიდურესად რთული. მას ერთი მხრივ ქვეყნის შიგნით აქვს უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი, რომელიც თითქოს გადააგორა, რაღაც ეპიზოდურად ხდება ხოლმე, რომ ეს კრიზისი თითქოს ნელდება, თუმცა მის მიმართ უკმაყოფილება ცხადია ბელარუსის მოქალაქეთა შორის განელებული არ არის, და მეორე მხრივ სახეზე გვაქვს მისი მზარდი დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე, რადგან სწორედ რუსეთის ფაქტორის გათვალისწინებით მოახერხა მან გამშიდა პოლიტიკური კრიზისის ნაწილობრივი მოგვარი. აქედან გამომდინარე, ლუკაშენკო გარკვეულწილად ვალშია მოსკოვთან და ის იტულებულიც კი საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით დაემორჩილოს მოსკოვის დირექტივებს და ასე ვთქვათ ითამაშოს მარიონეტის როლი ევროკავშირის წინააღმდეგ ბრძოლაში. ვიცით ჩვენ ზოგადად, რომ რუსეთისთვის არ არის ეს ახალი მეთოდი მიგრანტების საშუალებით ზემოქმედება, ზოგადად ევროკავშირზე მიგრანტების საშუალებით ზემოქმედება არ არის ცხადია ლუკაშენკოს ნოუ-ჰაუ, იგივე პოლიტიკა წლების წინ ჰქონდა ერდოღანსაც და პერიოდულად ახლაც ახსენებს ხოლმე ევროკავშირს, რომ ის ტერიტორიაზე მილიონობით მიგრანტია, რომელსაც შეუძლია გადაუხსნას ევროპისკენ. აქედან გამომდინარე, რუსეთი ცდილობს, ვთქვათ, როგორც ერთი ქართული ანდაზა გვეუბნება, ლუკაშენკოს ხელით ეკლის დაგლეჯას და შესაბამისად პრობლემების გამწვავების შემთხვევაში სწორედ ის იქნება დამნაშავე და არა მოსკოვი, რომელიც პირდაპირ არ არის სამ კრიზისში ჩართული, თუმცა ვითარება საკმაოდ ძიმეა ადგილზე, იმიტომ რომ ბელარუსის ყველა მეზობელ სახელმწიფოს პრაქტიკულად მზადყოფნაში ყავს მოყვანილი საკუთარი შეიარაღებული ძალები, დაწყებული პოლონეთიდან, დასრულებული უკრაინით და ბალტიის ქვეყნებით, ამიტომ საკმაოდ რთული ვითარებაა და არავინ იცის, როდის შეიძლება ეს გადაიზარდოს უფრო ფართომასშტაბიან ესკალაციაში. დავით, საუბრის დასასრულს ასევე საინტერესოა შევაჯამოთ რუსეთის მოქმედება ევროპასა თუ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. ერთგვარად მიმოვიხილეთ კონკრეტულად ბელორუსი პოლონეთის საზღვართან, ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მიმდინარე დაპირისპირებაში რუსეთის როლი. ასევე აღსანიშნავია, რომ უკრაინის საზღვართან მობილიზებულია რუსეთის ჯარები კვლავ. საინტერესოა ერთგვარად, როგორი გეოგრაფიული თუ პოლიტიკური რუკა იქმნება რუსეთის ამგვარი პირდაპირი თუ ირიბი მოქმედებებით და როგორი გავლენა აქვს ყოველივეს საქართველოზე, საქართველო როგორ კონტექსტში ამ შემთხვევაში. კავკასიის რეგიონიდან რომ დავიწყოთ, ესე იგი სამწუხაროდ დასავლეთი პასიურ აქტორად გვევლინება ისევ ამ კონფლიქტში, ის ასე ვთქვათ, ვერ ახერხებს შეასრულოს გადამწყვეტი როლი თუნდაც მედიაციის პროცესში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. რაც შეეხება პოლონეთ-ბელარუსის საკითხს, იქ პირდაპირი აქტორია ევროკავშირი, ვთქვათ, ბელარუსთან ღია დაპირისპირება, ვთქვათ, პოლონეთთან ბელარუსის ღია დაპირისპირება ნიშნავს თავდასხმას ევროკავშირზეც და უფრო გართულების შემთხვევაში ცხადია ეს ნიშნავს თავდასხმას ნატოს წევრ სახელმწიფოზეც, რაც ვიცით ზოგადად რას ნიშნავს, ხო? უკრაინის შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ
დასავლეთი გაცილებით აქტიურია ვიდრე დაუშვათ კავკასიური დაპირისპირების შემთხვევაში, იმის უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის ხარდამჭერი განცხადებები და ასევე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისკენ მზაობა საფრანგეთიდან, ბრიტანეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან ახლახანს საკმაოდ სოლიდური სამხედრო დახმარება მიიღო უკრაინამ. ეს კონტექსტი ჩვენ ერთი მხრივ ძალიან კარგია ის, რომ უკრაინას ეხმარებიან, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პოლონეთსა და ბელარუსს შორის დაპირისპირება უფრო არ გამწავდეს და დარჩეს ამ წყლის ჭავლის დონეზე და არ გადავიდეს ხო არტილერიაზე და ცეცხლსასროლიარაზე. თუმცა მეორე მხრივ საქართველოს საკითხი ამ ყველაფერში, ანუ საერთაშორისო კონტექსტში, ჩემი თვალსაზრისით, დადია, მე არ ამბობს პრეტენზია, რომ აბსოლუტურ სიმართლეს ვაღადებ ამ შემთხვევაში. საქართველოს საკითხი საერთაშორისო კონტექსტში ერთგვარად იკარგება, იმიტომ რომ ქვეყანასაც აქვს, ჩვენ ქვეყანასაც აქვს გამოწვევები, უფრო მეტად ჩვენი ქვეყანა ეხლა კონცენტრირებულია შიდა პოლიტიკურ კრიზისებზე და ნაკლები ყურადღება ექცევა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო კონტექსტში ჩვენს პრობლემებს. მეორე მხრივ, ადგას კიდევ ერთი საკითხი, რომელიც იდგა ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ლუკაშენკომ კრიზისის პირველი ეტაპი გადააგორა, მუდმივად ისმის კითხვა საქართველოში დაემატება თუ არა ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობა სახელმწიფოებად აღიარებელთა რიცხვს კიდევ ერთი სახელმწიფო და გახდება თუ არა ბელარუსი პირველი ევროპული სახელმწიფო, ვინც ამას გააკეთებს. ეს კითხვაც საკმაოდ ლეგიტიმურია და აქტუალურია, თუმცა მასზე პასუხიც ცალსახა ამ ეტაპისთვის ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არ არის. მე ამის მოლოდინი არ მაქვს, თუმცა კითხვა შეიძლება მაინც ღიად დავტოვოთ, იმიტომ რომ ვერავინ ითვის გადაჭრილად რა შეიძლება მოიმოქმედოს კუთხეში მიმწყვდეულმა დიქტატორმა ამ შემთხვევაში. დავით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, დავით ბრაგვაძესთან ერთად საუბრობდით, რომელიც საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორია. მიმოვიხილეთ საერთაშორისო ამბები და ჩვენ სამეზობლოში განვითარებულ პოლიტიკურ კრიზისებზე და ასევე სამხედრო დაპირისპირებებზე საუბრობდით. და გადავდეთ ბოლო ჰეშტეგზე. ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 4446 ახალი შემთხვევა დადასტურდა და სამწუხაროდ გარდაიცვალა 77 ადამიანი. აჭარის რეგიონში ბოლო 24 საათის განმავლობაში დაფიქსირდა კორონავირუსით ინფიცირების 190 შემთხვევა. COVID სტატისტიკა ისევ საგანგაშო ნიშნულზეა. ვაქცინაცია კი არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ პანდემია დასრულდეს და თითოეული ჩვენგანი ცხოვრების ნორმალურ წესს დაუბრუნდეთ. აიცერი ვაქცინა გიცავს, ამ ჰეშტეგით გთავაზობთ თემატურ ვიდეოს. ჩვენ კი მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობთ. ახალი თემებით, ახალი ჰეშტეგებით, ხუთშაბათამდე გემშვიდობთ. ერთმანეთ ზუსტად 19 საათზე შევხვდებით. კარგად ბრუნდებათ. ნახვამდის. მოგესალმებით. მე ვარ ლუიზა მიქაუტაძე, სამტრედიიდან პედაგოგი. 13 აგვისტოს გავიკეთე ფაიზერის ვაქცინა, არანაირი უკუჩვენება არ მაქვს. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ ვაქცინის შესახებ თლათ ისე მოწოდებული არ ვიყავი. მაგრამ მოხდა ისე, რომ ჩემი შვილი, რომელიც დიდ პროპაგანდას მიწევდა, მიგზავნიდა ისეთ ინფორმაციას, რომელმაც დამარწმუნა იმ ექიმებმა, რომ ვაქცინა აუცილებელია ადამიანის ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისათვის. მინდა მოუწოდო ყველას იმ ადამიანებს, რომლებიც ჯერ კიდევ არ არიან ამ გადაწყვეტილების ხაზზე დამდგარი, მინდა უთხრა, რომ ნუ შეგეშინდებათ, ვაქცინა გაიკეთეთ, გაიხანგრძლივებთ ამით სიცოცხლეს, გადაარჩეთ თქვენს ოჯახის წევრებს და მოგიწოდებთ ყველას, მეგობრებო, მეზობლებო, პედაგოგებო, ყველას მოგიწოდებთ, გაიკეთეთ ვაქცინა და გადაირჩინეთ თქვენი სიცოცხლე, ჯანმრთელობა და იმ კრიტიკული მომენტებიდან დაიცავით თავი. ძალიან ცუდია, როდესაც საქართველოში ადამიანები ასე მკვდებიან, ისეთ ცოტანი ვართ. მივეხმაროთ ერთმანეთს და გადავარჩინოთ, გავაძლიეროთ ერთმანეთი. მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ ჩემი შვილის, ჩემი რძლის, ნათიასი, რომლებიც დამეხმარნენ და გადავარჩინეს იმ ტრაგიკული შემთხვევისაგან, რაც მელოდა. ვინერვიულე, რა თქმა უნდა, და გამიცადე ეს ყველაფერი, ეს პროცესები, მაგრამ ნელ-ნელა მშვიდდებოდი, იმიტომ რომ ხედავდი ხალხს, რომ გამოდიოდა ძალიან ისეთი მშვიდი სახით, აღელვებული არ იყვნენ, ვიღაცას გასაჭირი არ ჰქონდა,
არჭირდებოდა დახმარება და აგი ნელა-ნელა მამშვიდებდა მეც და მეც ისე კარგად შევედი რაღაც შემართებით, რომ მეც არაფერი არ დამემართება. ძალიან კარგად შემხვდა, ვინც იყო ექთანი, იყო იქ დამამშვიდა, გემრიელად მივესალმეთ ერთმანეთს და გამიკეთა მე ვთხოვე იმას, რომ მარცხენა მხარეზე არ გაეკეთებინა და მარჯვენაზე გაეკეთებინა და მითხრა შე, რომელიც გინდა ჩემთვის სულ ერთია და შენ ოღონდ იყავი კარგათო და გამიკეთა, არაფერი არ მიგძნია, მშვიდად წყნარად გავიკეთეთ აცრა, ცოტა ხანს გავჩერდი, შემეკითხეს ხო ხარ კარგათო, მე უთხარი კი კარგათა ვარ. კარგი სიტუაცია იყო, შვიდან დავემშვიდებით, მე ნელა-ნელა დავჯექით, იქ მოიცადეო მითხრა, დავჯექით, დავმშვიდდი, არაფერს არ გძნობდი და მიხაროდა, რომ არ იყო რაიმე გამოვლინებები და კარგად ჩაიარა ყველაფერი და ამიტომ ყველას მოგიწოდებთ ხალხნო, რომ აიცილით სულ ყველამ, ისე მე ძალიან ბევრი ქრონიკული დაავადებები მაქვს და არაფერი შე ეს არ მქონია გართულებები და ამიტომ მოგიწოდებთ ყველას, რომ მე თუ გადავჭი და დღეს უკვე ლაპარაკი შემიძლია და თავისუფლად ვარ, თქვენც კარგად იქნებით ყველანი, ვინც აიცრებით. და ასე შევიდარჩუნებ და გავეხარჯებ სიცოცხლეს, აიცერით, გთხოვთ.